გულდაჯერებულობა. ო, ღმერთო, რაოდენ დიდებული ხარ. ჩემი ხვედრია მოუდიოდე შენთან ღვთიური შიშითა და თავმდაბლური გულდაჯერებით. რამე თუ შენი შემწყნარებლობა ტოლფასია შენი სიდიადისა. და შენი სახიერება შენი დიდებაა. მე უღირსი ვარ, თუმცა შენ ხელგაშლილი მეგებები. მე დამნაშავე ვარ, შენ კი მოწყალე. ღატაკი ვარ, თუმცა შენი სიმდიდრენი გამოუკვლეველია. შენი ძე არ დაინდე. და ყოველივე უსასყიდლოდ მომეცი მასში. და ამით უსაზღვრო თანაგრძნობა გამოიჩინე ჩემდამი. ესაა საფუძველი ჩემი იმედისა. თავშესაფარი ჩემი უსაფრთხოებისა. ახალი და ცოცხალი გზა შენთან მომავალი. საშუალება ცოდვაში მხილებისათვის გულის მოდრეკისა. და იმისათვის, რომ არ დავენდო საკუთარ ძალას. ესაა გზა, რომელიც სახარებას ძვირფასს ხდის ჩემთვის. ნეტარ არიან ისინი, ვინც ქრისტეს ეკუთვნიან. ვისაც მშვიდობა აქვთ შენთან მასში. ვინც გამართლებულნი არიან ყველაფერში. გამოსყიდულნი მომავალი რისხვისგან. მომავალი დიდების მემკვიდრეებად ქცეულნი. შემაძლებინე, ისე მოვუკვდე წარსულს. მომეცი ისეთი სიყვარული მხსნელისადმი. ისეთი მიჯაჭვულობა მისი სახლისადმი. ისეთი თავდადება მისი მსახურებისადმი. რომ ეს ყოველივე იყოს მოწმობა იმისა, რომ დახსნილი ვარ. და ჩემი ქცევა და ხასიათი. სერიოზულ და დადებით გავლენას ახდენდეს სხვებზე. და მათში აღძრავდეს შეკითხვას უფლისკენ მიმავალი გზის შესახებ. და ცხოვრების არც ერთმა მოვლენამ საამომ თუ მტკივნეულმა. არ ავნოს ჩემი სულის კეთილდღეობას. არამედ, პირიქით, ხელი შეუწყოს მას. წარმოგზავნე შენი შემწეობა. რამე თუ შენი დადგენილებანი იმისთვის როდია, რომ შენგან დამოუკიდებლად მაქციოს. საუკეთესო საშუალებანიც ამავე იქნება შენს დამატებით კურთხევათა გარეშე.